მოსახლეობის გამოკითხვაც აგერში კითხვაში, რომლითაც სოციოლოგიური გამოკითხვა ტარდება, რამდენიმე კითხვაა შესული, მათ შორის გაზიან სასმელებზე, ოჯახის შემოსავალსა და აგრეთვე პოლიტიკურ პარტიებსაც. Უფრო კონკრეტულად ადგილობრივებს ეკითხებიან, რომელ პოლიტიკურ პარტიასა და მაჟორიტარობის კანდიდატს მისცემდნენ ხმას. Ნაციონალური მოძრაობის კანდიდატ სერგო ხაბულიანს თუ ქართული ოცნების წარმომადგენელ მამუკა ჩაჩხიანს. ამავე კითხვაში შესული არის ასევე შემდეგი შეკითხვა: რომ არ ყოფილიყო ქართული ოცნება, რომელ პოლიტიკურ პარტიას დაუჭერდით მხარს? მოსახლეობის ინფორმაციით გამოკითხვას მხოლოდ ერთი ქალი ატარებს, რომელიც ადგილობრივებთან ამბობს, რომ საზოგადოებრივი აზრის კვლევისა და მარკეტინგის ინსტიტუტის დაკვეთას ასრულებს. Marketinguli მონეტების აღების აღგამომდინარე. ხო და აქ არის საერთო შეკითხვებს, როგორც მე ვიცი და რომ ვისაძლევთ ხმას. რა არის ასეთი მაგრამ ასეთი, მაგრამ ხა პასუხიც როგორც გვაძლევენ იმის მიხედვით. Რომელი ორგანიზაცია ეს, ქართული თუ უცხოური და როგორი არის ზუსტი დასახელება? Არის სამთავრობო ორგანიზაცია არის და ზუსტი დასახელება საზოგადოებრივი აზრის კვლევისა და მარკეტინგის ინსტიტუტი. ძირითადად იყო შეკითხვა დავუშვათ რომელ პარტიას აძლევს ხმას დეპუტატი, მკითხა რომელ დეპუტატს აძლევს ხმას, დასაქმებული თუ ხართ, შემოსავალი რამდენია და ასე რაღაცა.